გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ. ფუსი რაიოტის ადვოკატები ვლადიმერ პუტინის განცხადებას ეხმაურებიან. ლონდონში ვიზიტისას რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ გოგონების ქმედებას არამართლებს, თუმცა მათი მკაცრად გასამართლების წინააღმდეგია. დაცვის მხარე პრეზიდენტის სიტყვებს ერთგვარ ტაქტიკურ მსვლელობად აფასებს, რომელიც სასამართლოს განაჩენზე არ აისახება. ფუსი რაიოტის სასამართლო პროცესი მოსკოვში უკვე მეხუთე დღეა მიმდინარეობს. გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზებისთვის დააკავეს. ფუსი რაიოტის სამწევს რელიგიური ის მოტივით ხულიგნობის ბრალდება აქვს აღენებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ერთი მხრივ ვლადიმერ პუტინის სიტყვები შესაძლოა შეფასდეს როგორც სიგნალი იმისა, რომ სასამართლო პროცესი შემსუბუქდეს და გოგონებს ისე მკაცრად აღარ მოეპყრონ. მეორე მხრივ ამას ვაფასებ როგორც შესაძლო ტაქტიკურ სვლას, როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ გოგონები მკაცრად არ დასაჯონ. მაგრამ სასამართლოს ამასობაში მკაცრი განაჩენი გამოაქვს და მერე ყოველთვის არის შესაძლებლობა იმის თქმისა, რომ აი ხედავთ, ჩემი აზრის მიუხედავად სასამართლომ სხვა გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ ჩვენთან დამოუკიდებელი სასამართლოა. Мы, собственно говоря, готовы. Чем проблема არ გვაქვს? მზად ვართ, შემხედრი ნაბიჯები გადავდგათ. ხელისუფლებისგან მხოლოდ კანონიერების დაცვას ვითხოვთ, სხვა არაფერს. დაიცვან კანონი და საქმე წამებში მოგვარდება. თეატრი სახლი უარყოფს ინფორმაციას, რომ პრეზიდენტმა ობამამ ხელი მოაწერა საიდუმლო განკარგულებას სირიის ოპოზიციის დახმარების შესახებ. ვაშინგტონი აცხადებს, რომ სირიასა და მეზობელ ქვეყნებში დამატებითი ჰუმანიტარული დახმარება გაიგზავნება. თეატრი სახლის პრესმდივანმა ჯეი კარნიმ არ უარყო, რომ შეერთებული შტატები სირიელ ამბოხებულებს ეხმარება, თუმცა ჟურნალისტებთან შეხვედრაზე განაცხადა, რომ ადმინისტრაციის პოლიტიკა ოპოზიციის არასაბრძოლო საშუალებებით დახმარების შესახებ არ შეცვლილა. პრეზიდენტმა ობამამ სირიისა და მეზობელი ქვეყნებისთვის დამატებით $12 მილიონი ღირებულების ჰუმანიტარული დახმარების გამოყოფას მოაწერა ხელი. ამ ეტაპზე ვაშინგტონის დახმარებამ სურსათითა და სხვა პროდუქციით $76 მილიონს გადააჭარბა. არცვის, რომ სირიაში იარაღის მოცულობის გაზრდა ხელს შეუწყობს სამშვიდობო პოლიტიკურ გარდაქმნებს. მანამდე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა გაავრცელა ცნობა, რომლის მიხედვითაც სირიის ოპოზიციამ $25 მილიონი ღირებულების არასაბრძოლო დახმარება მიიღო. გაეროს შეფასებით წელს ჰუმანიტარული დახმარება 3 მილიონზე მეტ სირიელს დასჭირდება. თეთრი სახლის განცხადება იმ დღეს დაემთხვა, როდესაც კოფი ანანმა გადადგომის შესახებ ამცნო გაეროს უშიშროების საბჭოს. ანანმა თქვა, რომ უშიშროების საბჭოში ერთიანი ნების არარსებობა კიდევ უფრო ართულებს მისი მისიის შესრულებას სირიაში. მე შემდეგ დღეებშიც გავაგრძელებ ჩემს საქმიანობას, ვიდრე მანდატი არ ამომეწურება. მექნება შეხვედრები შტაბბინაშიც და სხვადასხვა ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთანაც. ჯერი კარნის განცხადებით ანანის წასვლამ დაადასტურა, რომ რუსეთი და ჩინეთი არასწორი გადაწყვეტილების მიმღებ ქვეყნებად ჩევლენ ისტორიაში და ადესრა ვეტო გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციას, რომელიც ასადის მთავრობას ძალადობისთვის აკრიტიკებდა. მონღოლეთის ყოფილი პრეზიდენტი და ამჟამინდელი რევოლუციური პარტიის ლიდერი ნამბარ ეხბაიარი კორუფციის გამო დააპატიმრეს. მას 4 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ყოფილ პრეზიდენტს სასტუმროსა და გაზეთის უკანონო პრივატიზაციასა და სატელევიზიო ტექნიკის არამიზნობრივ გამოყენებაში ედება ბრალი. თელ პოსტსაბჭოთა სივრცეში სიტყვა კორუფციას პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ იყენებენ. სამწუხაროდ ჩემს ქვეყანაშიც იგივე ხდება. ბრალდებები ჩემს წინააღმდეგ პოლიტიკური დევნაა. ევროს ვარდნაგრძელდება, შესაბამისად აქტივობა მცირდება მსოფლიო სავალუტო ბირჟებზეც. ამის მიზეზი ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის გუშინდელი ზოგადი ხასიათის განცხადებაა, რომ ყველაფერს იღონებს ევროს გადასარჩენად. მარიო დრაგიმ განაცხადა, რომ ევრობანკი მხოლოდ ახლა აპირებს ევროს გადარჩენის გეგმის შემუშავებას. ამ გზავნილმა იმედი გაუცრუა ინვესტორებს, რომლებიც დაუყოვნებლივ რეფორმებს ელოდნენ ევროს კრიზისის დასაძლევად. ექსპერტთა შეფასებით, დრაგი სამომავლო გეგმებზე საუბრობს მაშინ, როდესაც სასწრაფო ცვლილებებია საჭირო. ესპანეთში რკინიგზის 100,000 თანამშრომელს უმუშევრობა ემუქრება პროტესტის ნიშნად. მადრიდის ქუჩებში მუშებმა ერთდღიანი გაფისვა მოაწყვეს. ისინი რკინიგზის სექტორის პრივატიზაციის შეწყვეტას მოითხოვენ, რაც მათი თქმით ტრანსპორტის ხარისხსა და უსაფრთხოებაზე იმოქმედებს. თანამშრომლები არ გამორიცხავენ, რომ რკინიგზის პრივატიზაციას არა მხოლოდ სამუშაო ადგილების, არამედ ხელფასების შემცირებას მოყვეს. თუ კი ეროვნული რკინიგზა კერძო ინვესტორის ხელში გადავა, ეს გამოიწვევს სამუშაო ადგილების შემცირებას, რადგან მსგავს კომპანიებში ყოველთვის უფრო ცოტა ადამიანია დასაქმებული. ჰილარი კლინტონი აფრიკული ტურნეს ფარგლებში სენეგალში ჩავიდა და ახალი დიპლომატიური სტრატეგია წარადგინა. ამერიკის სახელმწიფო მდივანი უნივერსიტეტში გამოსვლისას მიესალმა სენეგალში ხელისუფლების მშვიდობიანად გადაცემას. მისივე განცხადებით, ვაშინგტონს სურს აფრიკის კონტინენტზე ხელი შეუწყოს მშვიდობასა და უსაფრთხოებას, ეკონომიკურ განვითარებას და დემოკრატიული ინსტიტუტების კონსოლიდაციას. კლინტონის გამოსვლის შემდეგ სენეგალის ოფიციალურმა პირებმა თანამშრომლობის სტრატეგიაზე ისაუბრეს. ანალიტიკოსების აზრით, კლინტონის ვიზიტის მიზანი ტრადიციულია და ვაშინგტონის სასარგებლოდ კონტინენტზე
პეკინის გავლენის შემცირებას ემსახურება კლინტონი ტურნეს 10 აგვისტოს დაასრულებს. პრეზიდენტ ობამას მიაჩნია, რომ ისტორიულად დასავლეთის ქვეყნები აფრიკას მხოლოდ რესურსების წყაროდ განიხილავდნენ. აფრიკას პარტნიორობა სჭირდება და არა მფარველობა. ჩვენ ვცდილობთ ასეთ გამოწვევას ვუპასუხოთ. ტურნეს ფარგლებში ვისაუბრებ მდგრადი თანამშრომლობის მოდელებზე, რომლებიც ღირებულებებზეა დაფუძნებული. სწორედ ესა ამერიკის შეერთებული შტატების ვალდებულებები აფრიკის მიმართ. Well, China is making it very simple for African countries. ჩინეთი აფრიკაში ძალიან მარტივად მოქმედებს, მათ არა აქვს რაიმე პირობები. შენ ხარ დიდი ქვეყანა, მაგრამ ჩვენ თანაბარ პირობებში უნდა ვითანამშრომლოთ. ჩინელები ამბობენ, თქვენ გაქვთ რესურსები, რომელიც ჩვენ გჭირდება, მაგრამ თქვენ ინფრასტრუქტურა გჭირდებათ. ეს ორმხრივ მოგებაზე დაფუძნებული ბიზნესია, სწორედ ამიტომაა ჩინეთი ძლიერი. თავდასხმა შინაგან საქმე და მინისტრზე მექსიკაში როხელიო ლოზანო ჰერერა შერეგებულმა პირებმა სახლიდან გამოსვლის დროს გაიტაცეს და მოგვიანებით მოკლეს. ჰერერას ხედარი დილით აკაპულკოს ერთ-ერთ რაიონში იპოვეს, მას რამდენიმე ტყვია აქვს ნასროლი. გამტაცებელთა ვინაობა და მკვლელობის მოტივი უცნობია, მიმდინარეობს გამოძიება. ერთი ადამიანი დაიღუპა, 23 კი დაშავდა ილინოისის შტატში ავარიის შედეგად. ავტომაგისტრალზე სამგზავრო ავტობუსის მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა და ესტაკადის ხის შეეჯახა. ავტობუსში, რომელიც ჩიკაგოდან სენტ-ლუისში მიდიოდა, სულ 81 მგზავრი იმყოფებოდა. დაშავებულების საავადმყოფოში გადაიყვანეს ავარიის გამო, ავტომაგისტრალზე მოძრაობა გადაიკეტა. ავტოსაგზავო შემთხვევის მიზეზი უცნობია, მიმდინარეობს გამოძიება.